ნუ სირთულე თავიდან იყო ის რომ პირველად ვიწყებდი ჟურნალის კეთებას. თვითონ დიზაინსაც ეთყობა რომ ჩვენ ვითარდებოდით და ერთი წერტილიდან წამოვედით და მერე სულ სხვა წერტილში მივედით. თუმცა თავიდანვე შემუშავებული რაღაც სქემა შეგვრჩა. ეს იყო ის 9 რუბრიკა, რომელიც მუდმივად არის ჟურნალში, ეს იყო კროსვორდი, რომელიც მუდმივად არის ჟურნალში. ჟურნალს აქვს სურვილი, რომ ბევრი სფერო შემოიტანოს იმ ადამიანისათვის, ვის ძმას კითხულობს. ამიტომ რუბრიკები სხვადასხვანაირია და ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებული. დღეს ახალგაზრდობა ნაკლებად კითხულობს და ჩვენ შევეცადეთ, რომ რაღაც ისეთი მიგვეწოდებინა მათთვის, რომ რაც იქნებოდა საინტერესო და ამითი წაგვეხალისებინა ახალგაზრდებში კითხვა. თითოეული სტატიის წაკითხვა ნიშნავს, რომ წაგეკითხოთ ამ დარგში მინიმუმ 10 წიგნი, იმიტომ რომ ეს ამას წერენ ამ დარგის საუკეთესო სპეციალისტები, იმ დაწრეტილი ცოდნით, რომელსაც ისინი ფლობენ თავიანთი ცხოვრების მანძილზე შეძენილი გამოცდილებით. დღევანდელ სამყაროში ამ მოკლე ინფორმაციას შეჩვეული ახალგაზრდებისთვის თუნდაც 5 გვერდიანი სტატია უკვე ვრცელი ტექსტია. ამიტომ ჩვენ ყოველთვის გვინდა რომ ეს ჩვენი ტექსტები იყოს საინტერესო თავიდანვე. არ იყოს დამატებითი სიტყვების აერთი, რომ არ მომბეზრდეს ადამიანს და არ მიატოვოს. შეიცანი შენი სამყარო.